Kutaisis merobis kandidatan Iosep Khakhaleishviltan aghmosavlet Evropis tsentri mravalpartiuli demokratistvis proektebis organizebit shekhvedra gaimarta. Shekhvedraze tsina saarchono programisa da garemos shesakhebi mshjeles. Merobis kandidatma sakutari programa gaatsno shekhvedrashi monatsileebs. Merobis kandidatma dasmul kitkhvebs amomtsuravad upasukha. Demokratiuli politikuri kulturisa da konstruktsiuli politikuri debatebis damkvidrebis natsilshi Iosep Khakhaleishvilma ara korrektuli kampaniis detalebze gaamakhula quratkheba რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ მისა დისკრედიტაციოთ დაიწყო. იოსებ ხახალეიშვილის თქმით, ის დანებებას არაპირებს მედით ტირაჟირებული ცილისწამებებისგან საკუთარი სიმართლის დასაცავად. Დღეს დემოკრატიული სკოლის კურსდამთავრებულებთან ჰქონდა შეხვედრა. Როგორც ველოდით, ძალიან საინტერესო საუბარი შედგა სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით. Ჰქონდა ძალიან გულახდილი საუბარი და ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს შევეხეთ, ის რაც არის ჩვენი ქალაქის და ზოგადად ახალგაზრდობის ფიქრი და ზრუნვა ქვეყნის და ჩვენი ქალაქის ყველაზე დღეზე. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ახალგაზრდები, რომელთანაც დღეს იყო შეხვედრა, მათთვისაც მნიშვნელოვანი იყო ჩვენთან საუბარი, იმიტომ რომ დეტალურად აუხსენი რა არის ჩვენი მოლოდინები, რაზე მუშაობს თვითმმართველობა და ფიქრობ, რომ დღევანდელი შეხვედრა ჩვენი მომავალი წარმატებული თანამშრომლობის და ურთიერთობის საფუძველი იქნება. დემოსკოლელებმა დასვეს შეკითხვები მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით, ასევე დაგეგმილ და განხორციელებულ ინფრასტრუქტურ და სოციალურ პროექტებთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ ბატონმა იოსებმა ამონწურავად გასცა პასუხი მათ შეკითხვებს. დემოკრატიის სკოლა ყოველთვის მზად არის ქუთაისის მერობის კანდიდატებს უმასპინძლოს და მათი წინასაარჩევნო ხედვები და მათი ასე ვთქვათ გეგმები გააცნოს ჩვენი სკოლის წარმომადგენლებს.